ფალანგები უიარაღო ნადირობისთვის ემზადებიან. ვინც ხელით ყველაზე მეტ კიბორჩხალას დაიჭერს, ზღვის ტარზანის ტიტულს დაიმსახურებს. შაშანდელმა ჩემპიონმა არ იცის წელს თუ გაუმართლებს. წელს არ ვიცი, რას ვიზავ. ნახოთ. ზღვის ტარზანის ტიტულის მაძიებლებს წყალქვეშ ჟანგბადის სრული მარაგის გამოყენება ეკრძალებათ. უსაფრთხოების ამ წესს მწვანე ჰუმანიზმიც ემატება. დაჭერილ კიბორჩხალებს ისევ წყალში გაუშვებენ. ნაკბენი სახიფათო არ არის. 2 კილოგრამ ნახევარი. ბოლო შერკინება ვინ იპოვის კაპიტან ნემოს სკირს. წყალქვეშ განძის პოვნა 12 ქულით შეფასდა. სკირში დოქი, დოქში ღვინო, ღვინოში კი ოქროს მონეტა იმალებოდა. მარათონი 2006-ის სახელობითი მონეტა შაშანდელ ჩემპიონს კახა მჭედლიშვილს ერგო. ძალიან მძიმე დღეები გავიარეთ ყველა დავერმა რა. ძნელი მოსაპოვი იყო. ეს მედალიონი არის ღვთის საჩუქარი რა, ღმერთმა გამომიგზავნა. კონკურსის შედეგები მოულოდნელი აღმოჩნდა.